მოიცა, შენ ხო რუსთაველი ხარ? ხო ხარ? კი. შენ უნდა იპოვო რუსთაველი, რომელსაც არ უყვარს საცივი, აქვს სახლში წყალი, არ უყურებს Stranger Things და აქვს ფულაპი. თან ვისაც ფულაპი არ ექნება, ჩვენი კოდით უნდა დაარეგისტრირო. წამზამი ჩაირთო. 10 წუთი მაქვს, ხო? 10 წუთი გაქვს დრო. შენ ხედე რამდენი ბავშვია? საცივი გიყვარს? არა. სახლში წყალი გაქვს? კი. აქვს სახლში წყალი მეორე შეასრულა? Stranger Things უყურებ? კი. შემდეგი ბავშვი. Stranger Things უყურებ? კი. აა, საცივი გიყვარს? კი. მეც მიყვარს ძალიან, მაგრამ სამწუხაროდ სხვა უნდა ვიპოვო. ფულაპი თუ გაქვს? კაი, არა უშავს, მიდი ბარემ ჩვენი კოდით გადმოაწერინე. კაი, დარეგისტრირდი. მიდი ბარემ, აი ეს კოდი შეიყვანე. ყოჩაღ. დარეგისტრირდა. თან 5 ლარიც დაგერიცხება. საცივი გიყვარს? არა. კაი, ძალიან არა. კაი, შემდეგი. შემდეგი? არა. სახლში წყალი გაქვს? კი. აქვს? Stranger Things უყურებ? არა. ფულაპი თუ გაქვს მაინტერესებს. ნამდვილად? გქონია. გქონია. გილოცავ. აი ეს 50 ლარი შენ დავალების წარმატებით შესრულებისათვის. და შენ თუ ჯერ კიდევ არ გაქვს ქულაპი, გადმოწერე, დარეგისტრირდი, შედი ტრივიას თამაშში, ჩაწერე ჩვენი კოდი და 30 დეკემბერს ფულ ქარდის ანგარიშზე 5 ლარი დაგერიცხება. ამ კოდით დარეგისტრირებას 5 ლარის მისაღებად კი 28 დეკემბრის ჩათვლით შეძლებ.